ქვემო ქართლში გარდაბნის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ტერიტორიაზე დღეს ძალიან მასშტაბურ მნიშვნელოვან პროექტს ჩაეყარა საფუძველი. ეს არის სავაჭრო ქალაქი რეგიონალური მნიშვნელობის, რომელიც უახლოეს პერიოდში ჩადგება ხალხის სამსახურში. ეს იქნება 70 მილიონიანი პროექტი, რომელიც სრული დატვირთულობის შემდეგ დაასაქმებს 2000-მდე ადგილობრივ და დედაქალაქის მოსახლეობას. მნიშვნელოვანია ეს ნაბიჯი, რადგან ქართული ბიზნეს ჯგუფი აკეთებს ძალიან დიდ სახელმწიფოებრივ საქმეს, რაც აძლიერებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და რაც პირდაპირ აისახება გარდაბნის მუნიციპალურ ბიუჯეტზე და რაც კიდევ ერთხელ დიდ და მეტ შანსს მისცემს მუნიციპალიტეტს განვითარებისათვის.